რომელიც თავისი შინაარსით ძალიან ღრმა და მე მინდა უდიდესი მადლობა გადავუხადო. I'd like to congratulate to your great Thompson. I'm the representative of the Office of Defense Attachés and honored guests. Thank you. ხო, სად თედორ მე გადაცვალეთ ერთმანეთში. სად ვარ კაცი? მაშინაც თავს გავუფრედი, მაგრად იყავი და კარგად იყავი, გამარჯვებით. მე საგურე საგანგო. 10 წელს ჯენილი იყო ტრანსპორტი. თავისუფლად. ბატონებო და ქალბატონებო. So this is the metal detector. მინდა მოგახსენოთ, რომ ეს ის დანაყოფია, რომელთვისაც საომარი თუ სამშვიდობო პერიოდი არ არსებობს, ისინი მუდმივად საფრთხის წინაშე არიან. ამჟამადაც ჩვენი მესანგრეები მუშაობენ გარკვეულ ტერიტორიების გაწმენდაზე, განაღმვაზე, ასევე დიდ დახმარებას უწევენ ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებს ავღანეთში და მათ განსწავლულობაზე, მათ მომზადებაზე, მათ აღჭურვილობაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. ამდენად ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ დამატებით 15 ჩვენმა სამხედრო ინჟინერმა აიმაღლა თავისი კვალიფიკაცია და როგორც ჩვენი პარტნიორები აღნიშნავენ, მათი კვალიფიკაცია ძალიან მაღალი არის დღევანდელი სტატუსით და ძალიან მოხარული ვართ ასევე, რომ გრძელდება დახმარება და ეს მხოლოდ ის მცირე ნაწილია იმ დახმარების, რომელიც ასევე დაგეგმილი არის, რომ გადაეცეს ამ დანაყოფს, ვინაიდან ეს დანაყოფი მართლაც აკეთებს ყველაფერს, რომ ძალიან ბევრი სიცოცხლე იყოს გადარჩენილი. ეს დამთავრდა მესანგრეთა ინსტრუქტორების მომზადება ამერიკული მხარის მიერ. ამასთან ერთად ამერიკული ეუკომის 21 სარლობის მიერ გადმოცემული იქნა ქართულ მხარისადმი 100,000 დაახლოებით 100,000 დოლარის ღირებულების სხვადასხვა მატერიალურ-ტექნიკური საშუალებები. ეს მატერიალურ-ტექნიკური საშუალებები, ეს არის მესანგრეთა აღჭურვილობები, სხვადასხვა ოპტიკური ხელსაწყოები და აგრეთვე სხვადასხვა სასწავლო აღჭურვილობები. ეს აღჭურვილობები იმდენად არის მნიშვნელოვანი, რომ ეს გააძლიერებს ამ ასეულის საბრძოლო მზადყოფნას და შესაბამისად იმ დავალებების შესრულებას, რაც დაკისრებულია ამ აღნიშნულ პირად შემადგენლობაზე. ამერიკის შეერთებული შტატების ევროპული სარდლობის წარმომადგენლები მოხარულები ვართ, რომ ქართულ სამხედრო ინჟინრებს წვრთნები ჩავუტარეთ და სხვადასხვა სახის საინჟინრო საშუალებები თუ მატერიალური ტექნიკა გადავეცით. ქართულ სამხედრო ინჟინრებს ძალიან მნიშვნელოვანი წვრთნა ჩავუტარეთ, რომელიც საჭიროა ნატოს ოპერაციებში ჩართვისთვის.